მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის ამიკო გეიმინგი, მე კი ვარ ამიკო. მოკლედ მეგობრებო, დღეს ვითამაშებთ FC Mobile-ს, FC 2026 Mobile-ს. ხო და დღეს უნდა ვითამაშოთ ჩვენ ჩემპიონთა ლიგები და ასე ვთქვათ ონლაინიც კი. ანუ აი ეს დივიზიონები. და დღეს თუ მოგვეცა დრაფტები, მოგვეცა, ანუ ფუტბოლ ცენტრალში გვექნება პაკების გახსნა. ამიტომ მალე გაგვიყვედეთ ამ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, ზარის ხილაკი გააქტიურეთ და თუ ავა ეს ვიდეო სამ ლაიქზე, დღესვე დაიდება შემდეგი ვიდეო FC Mobile-ს. წავედით ეხლა კი ვითამაშოთ. აი challenge მოდებში Ultimate Challenge. აუ, აღარა მაქვს იმის და კარგი არა უშავსება. აქაც ვნახოთ. აი, აქ მოგვცემს 50 და 500 ჯემს. არა უშავს. არა უშავს მატჩში ორჯერ რომ ვივარჯიშოთ. ორი ტრეინინგი და ერთი თამაში. აუ, მეგობრებო, გთხოვთ რა. არ დაინანოთ არ დაინანოთ რა ლაიქი, გამოუშვით რა. და მერე გავაკეთებ ჩემ ლიგას, იქაც მობრძანდით, არა მაქვს პრობლემა. იქაც მეგიღებთ. აუ, ავაცლი. ორი შანსი და იმედია ეს მაინც უნდა გავიტანო. და მინდა ვიშოვო შემტევების ორი ფეხბურთელი, ანუ რო ისა სთ და მეორე მყავს რა, რმ თუ ლმ. ხო და არ მინდა ეგენი, იმიტომ რომ ორი ფეხბურთელი მინდა შემტევის. რადგან 4-3-3 მაქვს სტატისტიკა. ნუ აბა ეხლა მოვუტყავ. კარგი მოხვდა. პიუ. ესეც პოინტი. ეხლა განახებთ რა შეტევები მჭირდება. ამიტომ წავედით. ასევე არ დაგავიწყდეთ რა, ესეთი იუთუბერია G7-ი, ისიც გამოიწეროთ. ჩემ ტელეფონს კი აქ ვიდეოს ჩამწერი, მაგრამ ხმას ის არ იწერს, არ ვიცი რას დავაჭირე ხელი, ამიტომ ვიღებ ამით მობიზენით, თორე არ არის პრობლემა. ეს არის ჩემი კლუბი. 117 ოვერალიანი და 116 ოვერალიანი კლუბიც მყავს. ოპა. გაიქცა? აი. კარგია, მაინც კარგად წავიდა. აი, მე ფინტი ძალიან ცუდია აქ. აუჩ. ჩაწოდება კარგია. ალვარეზი ცდილობდა აქ ფუნჯის თუ რაც ქვია ეგ გერმანელი ჰიუნჯუსენიო თუ რა ჰუიჯესენი, ხო ჰუიჯესენიო თუ რა ქვია ძმა არ ვიცი. ცდილობდა კოლში ბურთის წართმევას რა. აუ გთხოვთ სამ ლაიქზე ამიყვანეთ რა. გთხოვთ და დავდებ ძალიან ბევრ რამეს. წინა იუთუბერზე ვიყავი 83 გამომწერზე, 183 გამომწერზე უფრო სწორად, არა 1183 გამომწერზე და დამიბლოკეს.. არ და რავი, 5 გაუმწერეს ვერ ავცდებოდი და მერე ერთი ვიდეოთი ცოტა გაუმწერები მომივიდა და ავედი ამდენ გაუმწერზე. აქ მინდა რომ ეგრე ავიდეთ. ჩემი მიზანია რომ ამ 2026 წელს ავიდე 1000 გამომწერზე მაინც, თუ ვიაქტიურებთ რა. წამართვეს. იქნება ხოლმე გეიმინგ ვიდეოები, ასევე გეიმინგთან შესაბამისი ვიდეოები, ზოგ-ზოგი რაღაცეები, რაც თქვენ დაგჭირდებათ. შეგიძლიათ მომმართოთ ჩემ TikTok გვერდზე, ამიკო 12 ასე მაწერია და ილია თოფურიას ფოტო მიდევს. მიდევს და შეგიძლიათ იქ მომწეროთ გეიმინგზე. ანუ თქვენი ტელეფონით თუ თამაშს ვერ წერს ისეც, მე მითხარით და გეტყვით ესეთ აპლიკაციებს, თუ მაგალითად გინდათ Racing Master-ი და ესეთი თამაშები მანქანებზე, სროლებზე და იმებზე. დამთავრდა, გავიმარჯვეთ, რაც მთავარია 3-1 მოუგეთ. ეხლა ჩემ როგორც გამარჯვებულად და ეგ არის. ჯისელენსი გამოიწერეთ, ისი დაწერეთ, ყავს 5044 თუ 5000 გამომწერი, 5045 თუ 24000 გამომწერი, ხო, კარგად ვთქვი წეხან. რა, ისიც გამოვიწეროთ, მიასაბეთ, თქვენთვის ხო არაფერი არ იქნება და ეხა უნდა გავაზიაროთ. აი ამ ორი ფლანგის ფეხბურთელი მჭირდება. ამისი, აი აქ შემტევების, აი ამ ფლანგების ორი ფეხბურთელი. კარგით, მოდით ეხა ეს ჩვენ გავაძლიეროთ. გავმაქსეთ. ერთი ის გავუმაქსეთ უკვე. დღეს დავაგდე ეს, გუშენწინ დავაგდე ერთ დარტყმაში ლუის ფიგუ და კურტუა დავაგდე სამ გახსნაში. მესამე კურტუა იყო უფრო სწორად. და აღარ მახსოვს რამდენიანი დავაგდე და ძალიან მაგარია გავაძლიერე, რაც შემეძლო. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო ვიდეო, ვეღარ ვითამაშებ head to head-ს, ბოდიშით. შევიდეთ 3 ლაიქზე, დაიდება შემდეგი ვიდეო. თქვენთან იყო ამიკო გეიმინგი, მე ვიყავი ამიკო, აბაჰე და აბაჰო. კარგად.